სამხატვრო აკადემიის რადიო მელომაზე ყოველ შაბათ 3:00-ზე დიმიტრი თუმანიშვილი გაგვიზიარებს თავის კრიტიკულ მოსაზრებებს 20 საუკუნის ქართული ხელოვნების შესახებ. ჩვენ დავიწყეთ საუბარი იმის თაობაზე, თუ რა მიმართულებას ადგნენ 1910-იანი, 1920-იანი წლების წამყვანი ქართველი მხატვრები და მოგახსენეთ, რომ ქართველ ხელოვანთა საზოგადოებას რაც შეეხება, იქ წარმოდგენილი იყო, აი მართლა შეიძლება ეს გამოთქმაც კი ვიხმაროთ, ყველა ჯურის ხელოვანი დაწყებული. ძალიან პირობითად ვამბობ ამ სიტყვას, უკიდურესად არაზუსტ ამვითარებაში მაინც აკადემიური, თქვათ, გიგო გაბაშვილი, ესეთი ნეოიმპრესიონისტი მოსე თოიძე და ასე თქვათ ავანგარდისტი უფრო უსროსი თაობა. ისიც მოგახსენეთ, თუ რა აზრით შეიძლება ჩვენ ვუწოდოთ მათ ავანგარდის, ან უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, მოდერნული მხატვრები. ჩვენ ვთქვით მაშინ, რომ მოდერნიზმის ზოგადი ნიშანი ის არის, რომ ის უარს ამბობს მეტნაკლებობით, რაღა თქმა უნდა, თვალით იოლად დასანახი ნიშნების ასახვაზე. საგანი გამოისახოს ყველა იმ თვისებით, რომელიც ჩვენ ყოველდღიურ აქმაში გვაქვს იგი მოცემული, ამ ხელოვნებას ნაკლებად ესურვილება, მას სხვა მიზნები აქვს. პირველ ყოვლისა, მას თითქოს სურს ჩაწვდეს ბუნების მოვლენათა არსებას. და აქვე უნდა განმარტოთ ახლა უკვე, თუ რას ნიშნავს ამ შემთხვევაში არსება. არის ასეთი საკმაოდ გავრცელებული შეხედულება, რომ ავანგარდის ხელოვნება იმავე მიმართულებით მიდის, რომლითაც წავიდა სპირიტუალური ხელოვნება შუა საუკუნეების გარიჟრაზე. Ну, როგორც გარდაიქმნა მაშინ ანტიკური ხელოვნების ილუზიონისტური ფორმა და შეიქმნა სრულებით პირობითი შუა საუკუნოვანი ხელოვნება, თითქოს ასეთსავე რამეს აკეთებს მოდერნულ ავანგარდული ხელოვნებაც. მე პირადად მგონია, რომ ეს სრულებითაც არ არის ასე. დავიწყოთ იმით, რომ ქრისტიანული შუა საუკუნეების სპირიტუალური მსოფლმხედველობა და არა მხოლოდ ქრისტიანული, ხლა მსგავსი სპირიტუალისტური მიდრეკილება, როგორც ეს კარგად არის დადგენილი, სხვა მიმდინარეობათა წარმომადგენლებსაც ჰქონდა, დავუშვათ ნეოპლატონიკოსებს ან მანიქევლებს. უბრალოდ შერჩა სადითხნოთ, შემდეგ ეს ქრისტიანული კულტურა კაცობრიობას იმათ ვერ დატოვეს ასეთი კვალი. ყველა ამ მიმდინარეობას საერთო ჰქონდა რელიგიურ, ну, თქვათ, ისე უხეშად და პირობითად მისტიკური გეზი. გეზი მიღმურისკენ, გეზი იმ ქვეყნიურის ხილვისა და განჯვეტისკენ. ვფიქრობ, რომ ეს სრულებით შეუძლებელია ადამიანმა თქვას ავანგარდის და მოდერნის ხელოვნებას. ახლავე უნდა შეგახსენოთ, რომ როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ რაღაცა ხასიათზე ამა თუ იმ დროისა, ეს სულ არ გულისხმობს იმას, რომ ყველა ადამიანი დარაზმულად ასე ფიქრობს. პარალელურად მოდერნიზმის წარმომადგენლების არსებობდნენ და დღესაც არსებობენ, თქვათ, მოდერნის და პოსტმოდერნის და ყველაფრის შემდეგაც ადამიანები, რომელთა შეხედულება, რომელთა შემოქმედება არ ეწერება, არ ეტევა ამ ჩარჩოებში. და არსებობს დღესაც და მაშინაც არსებობდა და საკმაოდ ძლიერიც არის ხოთაშორის მაშინას და დღესაც ყოველნაირი სპირიტუალური მიმდინარეობები. მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ იმ განმასხვავებელ ნიშანზე, რომელიც მანამდე არ ყოფილა და ამ შემთხვევაში შეიძლება ზემოქმედებას ახდენდეს თვითონ იმ სხვაზეც. დღევანდელი სპირიტუალიზმი ვერ არის ისეთი, როგორიც ის იყო, თქვათ, მეორე საუკუნეში, ახალი წელთაღრიცხვით, მესამეში, მეოთხეში ან მეხუთეში. სწორედ იმიტომ, რომ ყველაფერს, რაც არსებობს დღეს, აერთიანებს კიდევ ინდივიდუალიზმის ნიშანი. უბრალოდ კვათ მართმადიდებელი ქრისტიანი, ну, სიტყვაზე мама პავლე ფლორენსკი, ხო? არ ფიქრობდა ისე, როგორც ფიქრობდა კანდინსკი, იმიტომ რომ მართმადიდებელი იყო. მაგრამ ის ზუსტად ისე, როგორც ფიქრობს დაუშვათ წმინდა გრიგოლ ნოსელი, ვერი ფიქრებს უბრალოდ. იმიტომ რომ ის სხვა საზრდოვნო სივრცეშია და მან ისეთნაირად უნდა ილაპარაკოს, რომ გაითვალისწინოს ის სულ სხვანაირი მოდავე, რომელიც ყავს მას და რომელიც არ ყოლია მეოთხე საუკუნის მამებს. არ ყოლია დაუშვათ თუნდაც წარმართ პროკლეს, არ ყოლია იქ, რა ვიცი,
პლოტინეს არ ყოლიათ იმ დროინდელ ადამიანებს. ეხლა სხვა საუბარია, შესაბამისად არგუმენტები სხვა არის, საკითხები სხვა არის და მაშინაც როცა ვთქვათ მართლმადიდებელი ფილოსოფოსი ლოსკი ყვება მართლმადიდებლობის დოგმატებს, ის სხვა ენით ყვება მას, სხვა ფილოსოფიის ენით, რომელიც მაშინ არ არსებულა და არსებობს დღეს. ამ ფილოსოფიის ნიშანი კი ინდივიდუალიზმია. ახლა უნდა კიდევ ერთხელ თქვა, ალბათ მე სხვა დროს უკვე მითქვამს და ბოდიშს ვიხდი თუ ვიმეორებ, მაგრამ ბონია ძალზე მნიშვნელოვანი, რომ ჩვენს დღევანდელობაში სრულებით უმართებულოდ უნაცვლებენ ერთმანეთს ინდივიდუალურსა და ინდივიდუალისტურს. დღეს განვითარდა ინდივიდუალიზმი, ამბობენ როგორც რაღაცა კარგს. ინდივიდუალიზმი სრულებით არ უდრის ინდივიდუალს. ინდივიდუუმი ნიშნავს განსხვავებულობას ყოველი პიროვნებისას მეორე პიროვნებისგან. და შეიძლება დაბეჯითებით ითქვას, რომ ორი ერთნაირი ადამიანი არ არსებულა შესახმის დღიდან და არც იარსებებს მის ბოლომდე. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ როგორ გაირკვა ორი ერთნაირი ფოთოლი არ არსებობს და ვთქვათ, ნეკერჩხლის ყველა ფოთოლი ერთმანეთისგან განსხვავდება, ალბათ ბოლოების წაწვეტებულობით, კბილანების რაოდენობით, დაძარღვის ხასიათით და ნახატით და აი ამის მრავალფეროვნება არილება, ის სრულებით ულევია. ინდივიდუალობა ჩვენ სასრულ სამყაროში ძალზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ის აჩენს შესაძლებლობებს თუნდაც იმისას, რამდენ მრავალგვარი შეიძლება იყოს ფოთოლი, ან ყვავილი. ადამიანის შემთხვევაში ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველა ადამიანი რომ ასრულებდეს თავის ღვთიბოდებულ, ეხლა ჩემი სარწმუნოების ენაზე ლაპარაკობ და ვისაც ის არ მიაჩნიათ გასაზიარებლად, შეუძლიათ წარმოისმინო ან თავისი ტერმინებით თარგმნონ, ყველა ადამიანი იმას, რაც მას დაეკისრა ამ სოფლად, იმას რომ ასრულებდეს მართლაც, სულ ერთია ეს იქნებოდა ყოველ ჯერზე სხვანაირი მსახურება და ყოველი ადამიანი გამოაჩენდა თუ დაუშვათ, ესე ქველმოქმედება რამდენნაირი შეიძლება თურმე იყოს. და არც ერთი მეორეს არ გამოიმეორებდა. მეორე მხრივ, ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ინდივიდუალობა შეზღუდვაც არის. მე რომ შემიძლია რაღაცა ესე, მე არ შემიძლია ეს ისე, როგორც შეუძლია ჩემ გვერდით ყოფს. ეს ჩვენ შეიძლება შევაფასოთ დადებითად და ნამდვილად აღვდადებით იმ ხარე, მაგრამ როდესაც ეს ხდება სატრაბახო, ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ეს შეზღუდვაც არის. როცა შენ ხარ ინდივიდუალური, ეს იმასაც ნიშნავს, რომ შენ უნივერსალური არ ხარ. და როცა იმეორებენ სისულელეს, რომ ყველა ადამიანს ყველაფერი შეუძლია, მაშინ ამ სიტყვა ინდივიდუალიზმს ალბათ უნდა ხაზი გადაუსვან, ან ერთი დაიტოვონ, ან მეორე. შეუძლებელია ეს ორი ცნება ერთდროულად გამოიყენო. რას ნიშნავს ინდივიდუალიზმი? ჩვენ თუ ავიღებთ ძველ ბერძნულ თქმას, ადამიანის საზომია ყოველივესიო. ინდივიდუალისტი ამას გამოთქვამდა: მე ვარ საზომი ყველაფრის. ამაში მდგომარეობს პირველ შემთხვევაში ანთროპომორფიზმის ტრაგედია, იმიტომ რომ ის ცდილობს ყველაფერი ადამიანური კრიტერიუმებით გაზომოს და აქ ძალიან დიდი ცდომილებებია შესაძლო, და ინდივიდუალისტი საერთოდ ვერ ხედავს ვერაფერს საკუთარი თავის მეტს და აქ უკვე ძალიან დიდი ხიფათი ჩნდება, რომ ჩვენ და ამისკენ მიდის თუ უკვე არ არის მისული ბოლომდე დღევანდელობა, დავკარგავთ ყოველივე საერთოს. და ამას წინათ მოვისმინე ასეთი მოხსენება, სადაც ფილოსოფოსი გვეუბნებოდა, რომ დღეს დაკარგული აქვს საზრისი ყველა სიტყვას, თქვა მშვენიერებას იკეთებ, ოროტება გაგიხარია, მაშინ რაღაზე ვლაპარაკობთ? როგორღა ფილოსოფოსობს ფილოსოფოსი, თუ ამ ამოსავალი სიტყვების საზრისი დაკარგულია, მაშინ ყველა მათგან გამომდინარე სიტყვას რაღაფასი აქვს, მაშინ საერთოდ რატომ ვლაპარაკობთ? ასე რომ ინდივიდუალიზმი ძალიან სახიფათო რამეა, უბრალოდ ფაქტია, რომ ის არსებობს, ფაქტია. და დღევანდელი ადამიანი ყველა, რაც უნდა სწამდეს მას, და არის ის, არ ვიცი, ფუნდამენტალისტი, ისლამისტი თუ რაც გინდა დაირქვას, ის დაავადებულია, დასნებოვნებულია ასე თუ ისე ინდივიდუალიზმით. და ინდივიდუალისტურ ნაადრს, ინდივიდუალისტურ შემოქმედებას, რა კი ღა ის ძალუმად ავლენს ინდივიდუალურს, ბევრი სიკეთეც მოაქვს, მაგრამ არა ინდივიდუალიზმით, არამედ სხვა რაღაცით, რაც ინდივიდუალიზმის გარდა არის მნიშვნელოვან და გამორჩეულ, ან თუნდაც კარგ შემოქმედებში, საერთოდ კარგ ადამიანებში. ჩვენს ხელოვანთ აგრეთვე
ახასიათებთ გარკვეული ინდივიდუალისტურობა, მაგრამ ადრეს მითქვამდე კიდევ მინდა გავიმეორო, რომ ნამდვილი ევროპული ტიპის ინდივიდუალიზმი ჩვენმა კულტურამ დღევანდლამდე ვერ შეიგუა. და კიდევ ვამბობ, მე პირადად მგონია, რომ ეს არის ძალიან კარგი და არაფერი ამაში სათაკელო არ არის, მით უმეტეს, რომ ინდივიდუალობა ქართულ კულტურაში ყოველთვის იყო და საკმაოდ გამოკვეთილი იყო, შეიძლება ზოგჯერ ზომაზე მეტადაც კი. ცნობილი არჩილ მეფის ნათქვამი, ქართული მოთაკილება უჩემოთ ვითი მღეროთა, აგრეთვე აი ამ გამოკვეთილი ინდივიდუალობის გამოვლინება, სხვათა შორის ინდივიდუალიზმისკენ გადახრით. მაგრამ ქართული კულტურის მატარებელ ადამიანს, ქართულ კულტურაში მცხოვრებ ადამიანს შეუძლებელია არ ჰქონდეს უნივერსალურის მოძიების სურვილი. განსხვავებით დასავლელი ინდივიდუალისტისგან, რომელიც ფიქრობ, რომ ძალიან არათანმიმდევრულად, სრულებით არალოგიკურად ვითომდა ყოველგვარ ზოგადობას გაურბის, ჩვენ ვერც გაურბივართ. გვინდა არ გვინდა ჩვენ იმ ზოგადს ვეტრბით. აი დღესაც კი როცა ლაპარაკობენ, რომ ჩვენ უნდა შევუერთდეთ ევროპულ ინდივიდუალიზმს, ახლა პირდაპირ ამ სიტყვებით შეიძლება ასე არავინ ამბობს, მაგრამ გულისხმობენ ამას. ესეც ხომ ნიშნავს ზოგადს სინამდვილეში, ზოგადს მიერთებას, ანუ ვიღაცამ ჩათვალა, რომ ინდივიდუალიზმი არის უნივერსალური ღირებულება და ამიტომ მისკენ უნდა იარო. თორემ საკუთრი ინდივიდუალიზმიდან თქვენ ასე დასკვნას ვერ მიიღებთ. ეს უბრალოდ შეუძლებელია. კიდევ ერთი რამ, რა ძალიან არსებითია ჩვენთვის და წინა ჯერზეც მოგახსენებდით, რომ ჩვენი ყველაზე მოდერნული მხატვრებიც კი მიდრეკილები არიან შეერთებული ქმედებისკენ. ეძებენ გვერდში მდგომს, ეძებენ ვიღაცას, ვისთანაც ერთად განახორციელებენ თავის მიზანს. ინდივიდუალისტური შემოქმედება თუმცა ხშირად მიმართავს გაერთიანებებს, მაგრამ საფუძველში არ გულისხმობს საერთო საქმის კეთებას, საერთო საქმის სწორედ. ის შეიძლება ერთად ქმედებას გულისხმობს, მაგრამ საერთო მიზანი იქ თუ არსებობს, ეს არის, როგორ გითხრათ, უკანონო, არაკანონიერი იმ სოფხედველობისთვის, იმ სოფლ განსისთვის, თუმცა მას იქვე თან სდებს კოლექტივიზმი. აი მაგალითად ბაუჰაუზი, ცნობილი სასწავლებელი გერმანიაში 1920-იან წლებში, კოლექტივისტური იყო, იმიტომ რომ სოციალისტები იყვნენ ისი დამფუძნებლები. ამ დროს ყველა ცალკე შემოქმედი, რომელიც იქ მუშაობდა, ვასილი კანდინსკი, პაულ გლეე, არიან ინდივიდუალისტები. და ამიტომაც ხოლმე შეიძლება დიდხანს მაინდამაინც ვერ შეერჩენ იქაურობას. კოლექტივიზმი, ეს არის ინდივიდუალიზმიდან გაქცევა, ოღონდ ფაქტიურად აქ იგულისხმება მექანიკური შეერთება ინდივიდუალისტური პირების. მაგრამ ეს არ გახლავთ ერთადერთი შესაძლო გაერთიანება. ძალიან არ უყვართ დღეს ამ სიტყვების გახსენება, თემი, გერმანული Gemeinschaft, ან მაგალითად რუსები ამბობენ საბორნეს, კრებითობა, ოღონდ კრებიდან და არა შეკრებიდან. კოლექტივი მექანიკური გაერთიანება, ეს ერთობები კი გულისხმობს არაფერ ცუც, ის არ გულისხმობს სწორედ, ვისაც მართლა ესმის ეს რა არის, ინდივიდუუმის გაქრობას პირიქით, ეს გულისხმობს, რომ ინდივიდუუმები, როგორც ისინი არიან, გაერთიანებულნი არიან რაღაც მათ კონკრეტულ ცალკეობაზე აღმატებული იდეებით, ღირებულებებით და არა, ну, რა ვიცი, რაღაცა ესეთი ჯოგური ინტერესებით. სხვაგვარად და სამწუხაროდ სხვაგვარად ხდება ძალიან ხშირად იქაც კი, სადაც სულის ნიშნით ერთიანდებიან ადამიანები, ძალიან ხშირად შერეულა და დღესაც ერევა ქვენა ინტერესები და ამახინჯებს ამ აღმატებულ მიზნებს. ეს ძალიან ხშირია, როგორც შენ შეუძლებელია კიდე სხვანაირად იყოს ამ მიწიერ ნივთიერ წუთისოფელში. მაგრამ თავისთავად, როგორც იდეა, ადამიანთა ერთობა სხვანაირი შეიძლება იყოს. და ჩვენი მოდერნისტი ხელოვანნი განიცდიდნენ თავს, როგორც წევრნი ქართული ერთობისა, რომელიც ადრეს მოგახსენეთ, გულისხმობდა სწორედ ქართულ ნიადაგზე, ქართულ რიგზე, ქართულად განხორციელებას ყველაფერ უნივერსალურის და აღმატებულის. ამიტომ არის, რომ ისინი სრულებით დაუშრომლად აუღლებენ ერთმანეთს ეროვნულს და თანამედროვე უნივერსალურს. მათთვის ეს ერთი და იმავე მიზნის ორი მხარეა. მათ ვერ წარმოუდგენიათ და ამაში აბსოლუტურად მართალნი არიან, ეროვნული, უნივერსალური საფუძვლის გარეშე, და მათ ვერ წარმოუდგენიათ
არიან უნივერსალური, ინდივიდუალური, ეროვნული, საკეღა ეროვნება არსებობს და ამას გვერდს ვერაუბრი. ეროვნული, ინდივიდუალურის ეროვნულ ინდივიდუალურად თუ შეიძლება ასე ითქვას არსებობის გარეშე. მათვის უნივერსალური არსებობს ინდივიდუალურად გამოვლენილი, მათ შორის ეროვნულ ინდივიდუალურად შეფერილი. და რა კი ისინი ამ ერთობაში ძალიან ძლიერ თავის ჩართულობას განიცდიან, ისინი უბრალოდ ვერ იქნებიან იმ ტიპის ინდივიდუალისტები, როგორც არიან დასავლეთში. და ძალიან საგულისხმო არის, როგორ გამოეხმაურნენ ბევრნი ძალიან დასავლეთ ევროპაში და სწორედ ინდივიდუალისტი ხელოვანი პირველი მსოფლიო ომის დასაწყისში. იქ იყო ნამდვილი ისტერია, ისინი გარბოდნენ და ეწერებოდნენ მოხალისეებად იმისთვის, რომ ბოლოს და ბოლოს რაღაცის, რაღაცა ერთობის ნაწილებად ეგრძნოთ თავი. რაღაცა დიდის, რაც მათზე დიდი იყო. პირდაპირ ნათქვამი და დაწერილი აქვს, ჩემი მოგონილი კი არ არის. მერე აღმოჩნდა, რომ ყველა გაწმილდა, ისინი აღმოჩნდნენ საშინელების მონაწილენი და არაფერი იქ არ აღმოჩნდა მაინდამაინც იდეალური. და ვფიქრობ, რომ ის იდეალურიც კი, რაც შეიძლება იპოვო მოვლენა ომში, საშინელი მოვლენაა, მაგრამ იქაც შეიძლება იპოვო რაღაცა. ესეც კი მათთვის, მათი უმრავლესობისთვის მიუწვდომელი აღმოჩნდა. იმიტომ რომ ის სხვა, რაც იქ რაღაცა არის, აი იდეას ნაზიარები, თავგანწირვა მათთვის როგორც ინდივიდუალისტებისთვის აღმოჩნდა გაუგებარი. ეს მათ არ შეეძლოთ. და ამის მეტი იქ მაღალი არაფერია. ეს ადამიანების მიერ ერთმანეთის ჟლეტაში ნამდვილად არაფერი იდეალური და არაფერი აღმაფრთოვანებელ სულის ჩამდგმელი არ არის. მხოლოდ აი ის, როცა ადამიანი გადის თავისი ინდივიდუუმის ფარგლებიდან და ხდება თავგანწირული, აი იქ არის იქ რაღაცა ღირებულებას ეზიარება. სხვა ყველაფერი საშენელება. ეს მათ არ შეეძლოთ, ამიტომ მათ დაინახეს მხოლოდ უბედურება და სწორად დაინახეს. ახლა ეს უბედურება ნამდვილად იყო. ჩვენში კიდე სხვა შეიძლება ჩვენ ხელოვანთ არავით არის, მაინდამაინც მიდრეკილება გაცვენილი იყვნენ და რაღაცა თოფი ესროლათ არ ყოფილა, იმიტომ რომ იმათ ისედაც ჰქონდათ განცდა ერთობაში ყოფნისა. ეს არსებრივად ცვლის სურათს. ამასთან დაკავშირებით ახლა ჩვენ უკვე უნდა ვთქვათ, როგორ იყვნენ ისინი ამ მოდერნულობას ნაზიარები, სულ სხვადასხვანაირად და სხვადასხვა დონეზე. საქმე ისაა, რომ უკუსლა ილუზიონისტური ხედვიდან ძალიან ბევრნაირი შეიძლება იყოს. მე უკვე მოგახსენეთ, რომ ის რაც მოხდა მე-20 საუკუნეში არ უდრის იმას, რაც მოხდა, ვთქვათ, მეორე საუკუნიდან მოკიდებული წინანდელ საქრისტიანოში. მაშინ ხდებოდა ნივთიერი ნიშნების თვისებრიობების უკუგდება იმისთვის, რომ გამოხატულიყო სულიერ უნივერსალური. ახლა უფრო ხშირად ის რაც უარიყოფა, უარიყოფა იმისთვის, რომ გამოჩნდეს სწორედ ცუთი სოფლისეულად უნივერსალური. აი მაგალითად კანდინსკის შავი კვადრატი ცნობილი. ეს სიშავე განასახიერებს ხომ ყოველგვარ ხორციელს, ხომ? და დანარჩენი თეთრი, ეს არის ის, რაც ალბათ ის არის, რაც რაღაცა ღთიური არის. მაგრამ თავისთავად ის თეთრი ხომ აბსოლუტურად განუზღურებელია. და ყოველგვარი ფორმა, რომელიც ან ხაზი, ან ყველაფერი, რაც მას შეუძლია დაიტანოს იმ თეთრზე, ეს იქნება უკვე მატერიალური, მას სხვა არის ის. მან არის ის, როგორ გამოხატოს ფორმად მატერიალური, იმატერიალური. არის ის. მან არის ის ზომა ფორმის მიერისა, რომელიც ატარებს თავისთავში სპირიტუალურს. ეს მისთვის სუბტა დაპირისპირება. პიტ მონდრიანი რაღაცას მისტიკოსობდა ისიც, მაგრამ როცა ის ამბობს, რომ უნივერსალურს, მე ამაზე უკვე მოგახსენეთ, მასთან გამოხატავს ვერტიკალი და ჰორიზონტალი, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ეს ამწუთი სოფლის კანონზომიერებები, აბა, მიღმურში და ღვთაებრივში, რომელი ხაზები არსებობს და რომელი მართი კუთხეები, ხო? სრულებით შეუძლებელია. ეს არის მიწიერ, ნივთიერ ლოგიკური საწყისის შეტანა იქ. ან მაგალითად ექსპრესიონისტები ამბობდნენ, რომ ისინი გამოხატავენ აი რაღაცა ბორგვას სოფლიოს, მაგრამ ეს სად მოიპოვება ეს ბორგვა? ან ვიტალურ ბუნებაში, სიცხოვლეში ბუნებისა, ან კიდევ ადამიანის ინდივიდუუმში. და ძალიან ნიშანდობლივია ამ ხრივ სახელგანთქმული წიგნი ვასილი კანდინსკისა სულიერის შესახებ ხელოვნებაში, სადაც სრულებით აშკარაა, რომ იქ ლაპარაკი არის ინდივიდუალურ სულიერებაზე, სულიერი ინდივიდუუმის გამოხატვაზე, მისი შინაგანი განსების, ინდივიდუუმის სულიერი განსების გამოხატვაზე და არა უნივერსალურ რაღაცა აბსოლუტურზე. მან ეს არც იცის. ის როგორც სულიერი არსება, თავის თავში არის ჩაკეტილი, როგორც ყველა სხვა ინდივიდუალისტი.
ეს გზა გახლავთ თუ გნებავთ სულიერი შემეცნების, მაგრამ საკმაოდ სახიფათო გზა და იქ ძალიან ადვილია, როგორც ეს მრავალგზის უკვე დადასტურებულა ისტორიის მანძილზე. შესაძლებელი ყოველნაირი გადაცდენა პირდაპირ შეშლილობის ხარჯზეც კი. პირდაპირ ამბობს ხალხურის წმინდა სვიმეონ ახალი ღვთისმეტყველი, რომ წარმოსახვების გზით სულიერი ვარჯიში პირდაპირი გზა არის სიგიჟისკენ. არა მგონია მას ეს ისე ეთქვა, მას ამის მაგალითები ექნებოდა თვალწინ და დღევანდელობაც ხათაშორის შემთხვევით არ არის, რომ სიურეალისტების პირით სიგიჟესაც ადიდებდა და გენიოსობის გვერდით აყენებდა ძალიან დიდი სიჯიუტით და უნდოდათ კიდევაც გაიგივებინათ გენიოსობა და სიგიჟე და ყოველნაირი პათოლოგია. გენიოსობა პათოლოგია არ გახლავთ. ეს სხვა რამეა, უბრალოდ ის არის ნორმიდან გადახვევა, მაგრამ შეიძლება გადახვევა იყოს ერთ მხარეს და მეორე მხარეს. ეს ორი სხვადასხვა მხარეა. ნამდვილად. მე პირადად მგონია, რომ თავის უკიდურეს გამოვლინებაში სწორედ ინდივიდუალიზმის საფრთხეების გამო ინდივიდუალისტური ხელოვნება მიდის თავისი თავის უარყოფამდე. ეს უკვე სხვათაშორის ჩემი თვალსაზრისით არ არის, ეს არის ფაქტი. პოსტმოდერნის ეპოქაში ხელოვანი თავისთავად ხელოვანთ ეძახიან, მაგრამ ხელოვნებას აღარ ცნობენ, შემოქმედებას აღარ ცნობენ. რატომ არიან ისინი არტისტები, როცა შემოქმედება არ სამ და საერთოდ რას ნიშნავს სიტყვა არტისტი გარდა იმისა, რომ უდრის ეს იგივე ხელოვანს, ვერ გეტყვით, მაგრამ თავისთავად ეს ასეა. უარი არის ნათქვამი შემოქმედებაზე, მაგრამ ამავდროულად როგორღაც არის აჩემებული, რომ ყოველი ადამიანი გამოხატავს თავის თავს. რისთვის გამოხატავს თავის თავს? არაფრისთვის, როგორც ჩანს, რადგან მათივე აღიარებით ერთ ინდივიდუუმს მეორე ინდივიდუუმის წვდომა არ შეძლებია. გაგება არ შეძლებია, არ შეუძლია მეორე ნათქვამიც კი გაიაზროს და შეიცნოს რა არის მისთვის გადმოცემული და მაშინ რაზე ელაპარაკი, მთლად კარგად არ მესმის. უკანასკნელი აი ამ აწლეულების ლოზუნგი არის აგრეთვე, რომ ყველაფერი, რასაც ადამიანი დაარქმევს ხელოვნებას, ხელოვნება. რაც ზუსტად იმას ნიშნავს, რომ არაფერი არ არის ხელოვნება, იმიტომ რომ ყველაფერი თუ რაღაცა არის, ის არ ყოფილა რამე. რაღაცად ყოფნა ნიშნავს სხვა რაღაცად არ ყოფნას. თუ ყველაფერი ხელოვნებაა, ხელოვნება არ ყოფილა რაიმე საერთოდ. ის არ არ ყოფილა. ეს მარტივი ლოგიკაა, მაგრამ ამასაც რომ დავანებოთ თავი, ლოგიკურად უნდა მისულიყო აქამდე. საქმე ის გახლავთ, რომ როდესაც ხელოვნება სტოვებს ფიგურატიულობის საზღვარს და ფიგურატიული არის ორნამენტიც კი, ორნამენტა უმრავლესობის ძირში, თქვენ მიაგნებთ რაღაცას, რაღაცას სრულებით კონკრეტულს, საგნობრივს. და როგორც კი თქვენ ტოვებთ ამ ფარგლებს და ის რაც თქვენ გააკეთეთ, გამოხატავს რაღაცა ასოციაციებს, რომელიც მარტო თქვენიცით და სხვა ადამიანი ვერ მათ ვერ შეეზიარება, იქ ძალიან ძნელია მიღწეულ იქნას გამოთქმის სიზუსტე. აქედან მოპოვებულ იქნა ასეთი გამოსავალი, ჩემი საზრით აგრეთვე სრულებით უკანონო, რომ თურმე ხელოვნების ნაწარმოები მით უკეთესია, რაც მეტ თავისუფლებას აძლევს ის აღმქმელს თავისი შინაარსი და საზრისი ჩადოს მასში. აბსოლუტურად გაუგებარია, რა საჭიროა რაღაცა ნივთის არსებობა, რომელშიც მე საზრისი უნდა ჩავდო. ასე თუ ვიარეთ, გაცილებით უფრო მარტივი არის, მე დავჯდე ჩემ სახლში, ჩამოვიკიდო კედელზე თქვა თეთრი ფურცელი, შევხედავ იმას და რასაც მინდა იმას შავდებ, ხო? რატომ უნდა წავიდე გალერეაში, რატომ უნდა გადავიხადო ბილეთის საფასური, შევხედო რაღაცა საგანს, რომელიც თავისთავად არაფერს ამბობს და გამოვიგონო მისი აქ მომტანის მაგივრად, მან ეს აქ რატომ მოიტანა? ეს სრულებით გაუგებარია, ეს არის ულოგიკო და ყოველად გაუმართლებელი. სინამდვილეში ხელოვნება რასაკვირველია და თანაც პარალელურად სულ ითქმის ამ განსაზღვრებისა, რომ ხელოვნება არის, როგორც ეთქვენ, მესიჯი, ანუ რაღაცა გზავნილი, ხო, რაღაცა ამბავი, რომელიც ერთმა ადამიანმა უთხრა მეორეს, რაც ნამდვილად არის ხელოვნების არსება. ნამდვილად ხელოვნება ეს არის ერთი ადამიანის განაცადი სხვა ადამიანებისთვის გაზიარებული, სხვა არაფერია ეს. თავის არსებაში განაცადი ოღონდ რაღაცა მნიშვნელოვნის და საყოველთაოდ ღირებულის გამო და იმ რაღაცის მიმართ და არა ცალკე აღებული. თორემ ჩემი იქ სულეთ მაგალითი მოყავს, მომყავს ტკბილის, კივილის გამო აღმოვლება სრულებით არ არის საინტერესო ჩემი უახლოესი ოჯახის წევრისთვისაც კი და არა თუ იქ ავსტრალიის მკვიდრისთვის.
მაგრამ თუ მე თუნდაც იმ ჩემს კერძო ტკივილში ვიპოვი რაღაცა უნივერსალურ განზომილებას, იქიდან ამოვიღებ უნივერსალურ სცენარს და გაუზიარებ სხვას გამომსახველად, მაშინ ეს უკვე გახდება საყოველთაო, როგორც წუხილი თავისი უახლოესი ნათესავის გამო გახდა ბარათაშვილისთვის საბაბი დაეწერა მერანი, ხო, ყველასთვის ცნობილია ილიკო ორბელიანის დატყვევების გამო დაიწერა ფილოსოფიური, მე ვიტყოდი უმაგალითოდ ფილოსოფიური ლექსი. სამხატრო აკადემიის რადიო მელომაზე ყოველ შაბათ 3 საათზე დიმიტრი თუმანიშვილი გაგვიზიარებს თავის კრიტიკულ მოსაზრებებს 20 საუკუნის ქართული ხელოვნების შესახებ. ძალიან იშვიათი არის ხელოვანი, რომელიც ახერხებს უსაგნოში იყოს კონკრეტული და ზუსტი. არიან ასეთები. მაგრამ ეს ძალიან იშვიათია. საქმე ის გახლავთ, რომ როცა თქვენ რაღაცანაირად გამოხატავთ საგანს, ის ზომა, რომლითაც თქვენ გასაშოელებული წარმოდგენა საგანზე გარდასახეთ ფორმით, ხდება აღმქმელისთვის მიმანიშნებელი იმისა, როგორ უნდა წაიკითხოს მან იგი. როდესაც თქვათ იხატება, ну, დაუშვათ შუა საუკუნეებში, ხომ, ადამიანი უზარმაზარი ხელის მტევნებით. თქვა თქვენ კიდე პირდაპირ ხედავთ, როგორ წავიდა მთელი ვიტალური ენერგია ხელის მტევნებში, რომელიც არის გაწვილი, თქვენ ხედავთ იქ ведრების ზალას. მაგრამ თუ თქვენ დაგიხატეს მაგალითად ადამიანი და მისი სახე არის გადაბრეცილი და ის გავს ურჩხულს, თქვენ უკვე ხედავთ, რომ ან გამოხატულია რაღაცა ბოროტება. ეხლა აბიღოთ, ჩემი მაგალითი არ გახლავთ სერენ გომბრიხისა, ეს მისი დებულებაა კიდეც, რომ არა ფიგურატიული ხელოვნების უბედურება, მისი უზუსტობა. აკრიტიკებენ ამისთვის სულ ტყუილად, იმიტომ რომ ეს ამაში მართალია. მას მოყავს ესეთი მაგალითი, წითელი ლაქა თეთრზე. რომ დავანებოთ თავი იმას, რომ შეიძლება იყოს იაპონიის დროშა და ამ შემთხვევაში წითელი იქნება მზე, ხო? ავიღოთ ორი სხვა რამ. წითელი თეთრზე შეიძლება იყოს კოცონი, რომელიც ანთია თოვლზე, ხო? და ის არის პოზიტიური დადებითი, ეს არის სითბო, ეს არის რაღაცა, რაც გადაარჩენს ადამიანს სიკვდილს. მაგრამ წითელი თეთრზე შეიძლება იყოს თოვლზე დათხეული სისხლი. მინიშნება რაღაცა უბედურებაზე, რომელიც იქ დატრიალდა, ხო? ან ვიღაცის გასაჭირზე, თუ თქვა სისხლი ნაუტოდა, ხო? ტკივილზე, სიკვდილზე, არამაცხოვლებელზე, ალბეთ პირიქით მომაგვდინებელზე. თქვენ რომ ეგ საგნებად გქონდეთ, ეს ერთნიშნულოვანი გზავნილი იქნება. თუ ეს უბრალოდ წითელი თეთრია, მე უკვე აღარ ვიცი, მე უკვე ვხედავ კონტრასტს. რა თქმა უნდა, ის მოქმედებს ჩემზე, მაგრამ ყოველი ფიზიოლოგიური აღქმის დაკონკრეტება, ეს ემოციური, ხდება კიდევ დამატებითი რაღაცით. აი ამ დამატებითზე უსაგნო ხელოვნება ამბობს უარს. ის ზუსტია მაშინ, როდესაც დიდი ხელოვანი ახერხებს თავის ლაქებს, ხაზებს თუ რასაც ის გამოიყენებს, ამას მიანიჭოს გარკვეული თვალით აღსაქმელი მიმართულება, როდესაც თქვენ მათ დინამიკაში დაინახავთ მსახურალსა თუ აღმშენებელს, დადებითსა თუ უარყოფითს. ამას ახერხებენ, ნუ თქვა ჯექსონ პოლოკი, დიდად არ მეყვასის, მაგრამ ახერხებს. ახერხებს კანდინსკი და უნდა თქვა სიამაყით, რომ ახერხებს ჩვენ დავით კაკაბაძე, ყოველთვის ნათელი ეგ, რაც გეუბნებათ თქვენ. და სხვათაშორის ის მართლა ავლენს, ეტყობა უნივერსალურ კანონზომიერებებს, მე ხშირად მახსენდება ხოლმე ასეთი ამბავი, რომელიც მისმა მეუღლემ, ქალბატონმა ეთერ ანდრონიკაშვილმა მოყვა, როგორ უთხრეს ამერიკელმა ასტროფიზიკოსებმა, ბატონი დავითი უკვე დიდი ხნის გარდაცვლილი იყო, მისი ეგრეთ წოდებული შავფონიანი აბსტრაქციების შემყურემ, ეს მან რანაირად დახატა, საიდან იცოდა, ჩვენ ეხლა დავადგინეთ, რომ კოსმოსში ასეთი რამ ხდებაო და მან საიდან შეიგრძნო? ნუ დიდი იყო და შეიგრძნო, ხო, მან იგრძნო რაღაცა ისეთი, რასაც გამოხატვა სწორედ ამ არაკონკრეტული ფიგურებით უნდოდა და გამოხატა კიდეც, მაგრამ ეს ცირეოდენთა ხვედრია. ახლა მე უნდა გამოვეხმაუროთ კიდევ ერთ რამეს, რა კიღა ეს საქმეს ეხება. რა გზით უნდა ევლო ქართულ მოდერნიზმს? დღეს ძალიან მარტივად დგას საკითხი. რამდენადაც ნაკლებად ფიგურატიულია, მით უკეთესია. ვითომ ასე მარტივია საქმე? რატომ არ აღიზიანებდა დავით კაკაბაძეს ის, თვითონ დავით კაკაბაძეს, რომ მისი მეგობრები ლადო გუდიაშვილი და შალვა ქიქოძე ერთ-ერთი აკეთებს აბსტრაქციას და არც მეორეს? ის ხომ თვითონ აკეთებს. რატომ არ არის ეს მისთვის შემაშფოთებელი?
ის აკეთებს აბსტრაქციებს, იმიტომ რომ მოსინჯოს ის შესაძლებლობები, რომლებსაც თავაზობს ახალი მიმდინარეობები. ძალიან თვალსაჩინოა ეს. იმიტომ აკეთებს ამდენნაირს. და ყველას აკეთებს ცოტა სხვანაირად, ვიდრე ეს მიმართულებები არის თავდაპირველად. ზოგჯერ მე ვფიქრობ წინას უსწრებს, მაგალითად მე მეჩვენება რომ მისი ეს ბაღები და ყვავილები მგონი ასე ქვით, ბაღები და ხომალდები, ესეთი აბსტრაქტული სერია აქვს. ნახევრად აბსტრაქტული უფრო სწორედ, იელის უნივერსიტეტში რომ არის დაცული. აი ის ძალიან მაგონებს მატის, რომელიც მაშინ ასე არ ხატავდა, ეს ბევრად გვიანი ამბავი არის. მაგრამ ეს იქით იყოს. აი თქვათ ის აკეთებს კოლაჟებს. მე თუ მკითხავთ, მისი კოლაჟები ანტიკოლაჟებია. კოლაჟის არსი ხომ რა იყო? დავანგრიოთ ესთეტიკური სამყარო და შემოვიტანოთ ყველაფერი ყოფითი, ასე გაუღოთ კარი და მიაღვარათ შემოვარდეს ყოფითობა მთელი თავისი შემთხვევითობი, ჭუჭყით, ყველაფრით შემოვარდეს ესთეტიკური სამყაროში. რას აკეთებს დავით გაგაბაძე და რაც არანაკლებ საინტერესოა, რას აკეთებს საწლეულების მერე ავთოვარაძე. ავთოვარას პირდაპირ აქვს დაწერილი, რომ ის იყენებს თქვათ ნაჭერს ან რაღაცა სხვას იმისთვის უბრალოდ რომ ზედმეტად ფუნჯი არ გაუშვას. გაუსვას. უბრალოდ გამოიყენა ეს როგორც ერთ-ერთი სახვითი მასალა და არა როგორც ესთეტიკური საზღვრების მომშლელი რამ. დავით გაგაბაძე გადააქცეს მავთულებს და ღილებს რაღაც ჰარმონიის ნაწილებად. ეს ნამდვილად არ არის კოლაჟის ამოცანა. ერთ-ერთი კოლაჟი არ არის ესეთი. ის შეიძლება კიდეც ესთეტიკური იყოს, მაგრამ მისი ფილოსოფია ასეთი არ არის. ეს ანტიკოლაჟებია. მე მაინც ფიქრობ, რომ დავით გაგაბაძის შემოქმედება და მისი დრამა, იმით კი არ უნდა შეფასდეს, ის საგნობრივს აკეთებდა თუ არა საგნობრივს. არამედ რაღაც ხვით, ახლა ჩვენ ამ რაღაც სხვაზე კვლავ გექნება საუბარი, მაგრამ მაინც მინდა ყველა შევახსენო ნამუშევარი, რომელიც როგორ წესი არ ანალიზდება. იმიტომ რომ ასეთი მარტივი დაპირისპირება, უსაგნო საგნობრივი, კარგი და ცუდი, აქ არ გამოდის. მე ამას საგანგებოდ ვამძაფრებ ცოტა, იმიტომ რომ დღევანდელი სამწუხაროთა ეს განსჯა ავანგარდზე ძალიან ხშირად ემსგავსება სოცრეალიზმზე განსჯას, ოღონდ შებრუნებით. თუ მაშინ ამბობდნენ ყველაფერი ფიგურატიული, კარგია, უსაგნო, ცუდია, ახლა ამბობენ უკუღმა, მაგრამ ეს პრიმიტიული დაპირისპირება ამავე პრიმიტიულ დაპირისპირებად რჩება. ის არის არადიფერენცირებული, ის არ არის წასული არავითარ სიღრმეში და არაფერს არ იძლევა. და არ უშველის ამას, როგორც ზოგიერთ ფიქრობენ, გადაბულბულება 15000 პოსტმოდერნული ფილოსოფოსის ნაშრომებისა. აქ არაფერ შუაში არ არის რაღაცა ფილოსოფიის სწორნა, აქ დიდი ბოდიში თავის საკუთარი აზროვნებითი უნარი ცოტა მეტად დასაქმება საჭირო და არა ჩაბღაუჭება კონიუნქტურულ და რა კი კონიუნქტურულ აუცილებლად ყალბ სქემებზე. დღევანდელი კონიუნქტურა არაფრით არ ჯობია კონკავშირულ კონიუნქტურას. კონიუნქტურა ყოველთვის კონიუნქტურა და მეტი არაფერი. ის რომ დღეს უფრო იყიდება თუ შენ ხარ მომხრე ავანგარდის, ეს იმას არნიშნავს, რომ შეიძლება ასე ლაპარაკი და მოვლენებს ანგარიშის არ გაუწიო. მას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი, კონცეპტუალურად ძალიან მნიშვნელოვანი ნამუშევარი ინდუსტრია. ეს გახლავთ იმერული პეიზაჟი, სადაც არის დადგმული უზარმაზარი შენობები. ახლა თითქოს და მაშინიზმის ქადაგებლისგან და დავით გაგაბაძე თანამედროვეობას დადებითად აფასებს, ის მასში ხედავს ძირითადად ყოველ შემთხვევაში კარგს, სამომავლოდ საიმედოს. თითქოს ეს უნდა ყოფილიყო ასე, ხომ შემოვიდა ინდუსტრია და რა კარგია ესა, მაგრამ თვალი ხედავს ამ ინდუსტრიულ ნაგებობებს როგორც საკმარისად უხეშსა და დამანგრეველს. ვერ ვიტყვი რომ დავით გაგაბაძე ასე ფიქრობდა, მაგრამ ეტყობა ხელოვანი მასში ამბობდა ცოტა მეც ვიდრე მოაზრე. ამას ახლავე დაუბრუნდები ცოტა ხანში. მაგრამ ამის იქით ეს ნამუშევარი არ დაიხატა საბჭოთა საქართველოში. ის პარიზში დაიხატა, სადაც მას ვერავინ უბრძანებდა აბსტრაქცია არ გააკეთო. როცა ის ფინიშში ჩამოვიდა, იქ მან აქ მოაწყო თავისი აბსტრაქციების გამოფენა და მას უარყოფითი შეფასება შეხვდა სხვათა შორის უმრავლესად. საზოგადოება მის არ მიიღო. არანაირმა, არც ავანგარდულმა მათ შორის, მოდერნულმა უფრო სწორედ. მაგრამ საქმე ეს არ არის. რატომ ხატავს იქ ისევ იმერულ პეიზაჟს? რატომ? აი აქ არის ჩემი საზრით საძებნი
კრიტერიუმი იმის გასაადრებლად რა იქნებოდა დავით კაკაბაძე მას რომ არ დახვედროდა საბჭოთა ხელისუფლება თბილისში. როგორ გზას დაადგენდა ის? რას ნიშნავს მისი მოდერნულობა, აუცილებლად აბსტრაქციონისტობას, როგორ ჩანს ფიქრობენ დღევანდელი მკვლევარები, ყოველთვის მათი ერთი ნაწილი. თუ რაღაც სხვაში, კიდევ ვიმეორებ, ეს სურათი მან დახატა ყოველგვარი გარეშე ძალდატანების იქით. ის თავისუფალი იყო იქ. არ დახატავდა ვინ ასე წოდა, ვინ იცოდა რომელმა საბჭოთა ხელისუფლებამ და რომელმა დაზვერვამ. თავის სახელოსნოში ის რას ხატავს? ამას საიდან დაინახავდნენ, ხო? რაღაცა თუმღაც აკეთებს ის ამას. აქ არის მე მგონი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, ხა პასუხი მე ბუნებრივი არ მაქვს, აქ ძალიან ბევრი ფიქრი და ძალიან ბევრი განჯა იქნება საჭირო, მაგრამ ის მე ვფიქრობ, აი ამ სურათზე გავლით არის მოსაძებნი. როგორი არის დავით კაკაბაძე? რაკეღა მასზე ჩამოვარდა საუბარი, როგორც ხელოვანი, ხო? ძალიან ხშირად ამბობენ, რომ ის არის რაციონალისტი. რაციონალისტი კი არ არის ბატონებო. ანუ კაცი, რომელიც ახლა ისევ რაღაცაზე ძალდატანებით ანგარიშობს მხატვრობას. ის რაციონალურია, ანუ ქმნის მოწესრიგებულ ფორმას. შესაძლოა მისი ფორმა არადროს არის ელემენტარულად მოწესრიგებული. მისი მარტივ გეომეტრიულ ფიგურებად ან მარტივ გეომეტრიულ მიმართულებებად დაშლა უკიდურესად რთულია. ვისაც ეჭვიეპარება სცადოს და ნახოს რა გამოუვა. ის რომ მასთან ჩნდება გეომეტრიული ფიგურები, სულ არ ნიშნავს, რომ იქ არის მარტივი გეომეტრიული წესრიგი. ის იქ არ არის. შეიძლება გაცილებით უფრო მარტივი გეომეტრიული ფიგურები ედოს საფუძვლად სრულებით ირაციონალურ ვითომ და კომპოზიციებს, ვიდრე ამას. ის არის რაციონალისტი, იმიტომ რომ კაფიოებასა და თვალნათლიობას ესწრაფის და არა იმიტომ რომ ფარგალ სახაზავით რაღაცას იქ რაღაცა გამოგონილი არითმეტიკული ფორმულით რაღაცას ხატავს. არ ასეთ ნამუშევარს თქვენ მასთან საერთოდ ვერ ნახავთ. თუ ქონია კიდეც როგორც ჩანს გაანადგურა. სხვა შორის ესეც რომ მას თითქმის არ დაუტოვებია ცუდი ნამუშევარი, ერთი ნახე გაუგებარი სურათი, ისიც სოციალისტურ ხანაში გაკეთებული, ეტყობა სასუტარკვეთილებისგან, აღარ იცოდა რა სცემოდა და რაღაცა იმის და ხატა რომ არ ვიცი. მე ვერც მივხვდი რომ ე დავით კაკაბაძე. მე მგონი ერთადერთი შემთხვევა, როცა ვერანაირად ვერ დავაკავშირე მისი ნამუშევარი მას. ის პობდა იმას, რაც არ გამოუვიდოდა. ძალიან ცხადად აფასებდა. ახლა ვიტყვი საწინამდებო მაგალითსაც და იმიტომ თქვი ეს ახლა ამ წუთში. ეჭვი მაქვს რომ რაღაცა კარგებიც მიაყოლა. იმიტომ რომ ალბათ ძალიან მკაცრი იყო შეფასებისას. და რომ ეს სწორედ რაციონალური წყობა და არა რაციონალისტური რეცეპტომანია, ამას სხვათაშორის ამხელს მისი სულ ადრეული ეწუდები, როცა მასჯერ საკუთარი ხელწერა გამომუშავებული არ აქვს. გელათი აქვს ასეთი მაგალითად და სხვათაშორის ერთი იმპრესიონისტული ტექნიკით, ერთი თუ ორი ნახატული პეიზაჟი. და როცა თქვენ იმას უყურებთ, თქვენ ხედავთ როგორ წესრიგდება და ლაგდება რაღაცა მკაფიო მოხაზულობებად ეს ვითომ და იმპრესიონისტული თუ პლენერისტული ფაქტურა. როგორ ხედავს ის მართლაც ბუნებაში, უფრო ზუსტად კი არ ხედავს, არამედ განჭრეთს ნანახში წესრიგს, წესრიგის თავისთავში მატარებას, მკაფიოების თავისთავში მატარებას. ამიტომ არის რომ მისი ძალიან ბევრნაირი ნამუშევარი იქნება ეს თქვათ, იმერული პეიზაჟი იქნება ეს, რომელიმე აბსტრაქცია იქნება ეს, ბრეტანის აკვარელები თუ იქნება ეს, რაღაცა არ ვიცი, იაპონური აკვარელების სიფაქის გაკეთებული ილუსტრაციები ილიას აჩრდილისა, გასაოცარი სრულებით. ისეთი საოცარი რაღაცებია 40-იანი წლების უკვე. სრულები თითქოს სხვანაირი, მაგრამ აი ყველგან ეს რაღაცა ყველაფრის გამშვალავის, რაღაცა ეს სიცხადისა და დახვეწილობისკენ სწრაფვა ყველგან იქნება, ყველგან დაგხვდება. გასაოცარი ხელოვანია ამ მხრივ. ძალიან მთლიანი აი ამ თელს გარეგნულ ვითომ და სიჭრელეში. ეს სიჭრელე არ გახლავთ, მრავალგვაროვნებაა სწორედ. სადაც ყველგან ერთი და იგივე საწყისი მოქმედებს. დავით კაკაბაძე ერთი იმ ხელოვანთაგანია, რომელიც ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ასეა, ის ქმნის თავის მსოფლ ხაცს. უფრო ზუსტად ის უნივერსალურ მსოფლ ხაცს აჩვენებს ასაკვირელია, მაგრამ აი თავის კუთხეს პოულობს იქ. და ძალიან საინტერესოა, რომ მაშინიზმის ყველაფერ თანამედროვის თაყვანებასთან ერთად დავით კაკაბაძე სულ ლაპარაკობს მარადიულზე. მარადისის ჭრეტაში, წან ჭრეტაზე, წარუვალის ჭრეტაზე, ეს აბსოლუტურად გაუგებარია.
ავანგარდისტისთვის ამ სიტყვის ჩვეულებრივი გაგებით, ინდივიდუალისტისთვის ამ სიტყვის მარტივი მნიშვნელობით. თანაც ის მარადიულობას ეძებს არადაუშვათ კანდინსკის ნაირად, ან მონდრიანის ნაირად, გეომეტრიულ გამარტივებაში. არამედ ძველ აღმოსავლეთის ხელოვნებაში ეძებს, განზოგადებულ ფორმაში ეძებს, განზოგადებაში ეძებს. და ესეც მე ვფიქრობ, ძალიან კარგად არის ხორშესმული მის ნამუშევრებში, მაგრამ როგორც ის ლაპარაკობს ამ მარადიულ წარუვალზე, ამას ჩვენ მივყავართ სულ სხვა აზროვნებისკენ, სულ სხვა ფილოსოფიისკენ და მე ასე მეჩვენება, რომ ვერ გეტყვით ოღონდ ეს რამდენად გაცნობიერებული ქონდა, ვერ გეტყვით ეს რამე მწიგნობრულს ემყარებოდა თუ ეს იყო უბრალოდ რაღაცა ინსტინქტი, ცუდი სიტყვა, კულტურის მეხსიერება, რომელსაც ის ატარებდა თავის თავში, არ ვიცი უბრალოდ. ამას სხვა მუშაობა უნდა და ამისთვის მე მგონი ჩვენ ჯერ მზად არ ვართ, ერთმნიშვნელოვანაც ხوان არა ვთქვა. მაგრამ აი რაღაცა ნეოპლატონურ ქრისტიანულთან კავშირი ფიქრობ რომ უნდა იყოს. შესაძლოა მისთვის სრულებითაც არაცნობიერი, სრულებითაც აი ესე ლოგიკურად დაულაგებელი. და ეს სხვა რაღაცეებშიც იშენს თავს. მე ხშირად ვეკითხები ხოლმე საკუთარ სხვა თავს და სხვებისთვის მეკითხავს. როცა მის ავტოპორტრეტებს უყურებ. ვინ არის ეს ადამიანი იქ რომ ხატია? ვინ არის ის? შეიძლება აზრად გაივლო, რომ ეს მებორნის შვილია? მე ამ შემთხვევაში მებორნეს კი არ ვამდავლებ პირიქით, იმის თქმა მინდა, რომ მებორნეც ასეთი იყო. რომ ეს ესპანელი გრანდი, რომელიც იქიდან გიყურებთ თქვენ, ეს რაღაცა მოგონილი კი არ არის. აი ეს მამამისი, რომელიც ბორანზე მუშაობდა, ისიც ასეთი იყო. და ხშირად ვამბობ ამას და დაწერე კიდეც სადღაც, იმიტომ რომ გონია, რომ ეს ყველამ უნდა იცოდეს. ასეთი მოგონება ვიცი, ბატონი ვახტანგ ბერიძე ყვებოდა არ ჩაწერა თავის მემუარებში და იმიტომ ვიმეორებ ხშირად, რომ უფრო მეტმა ადამიანმა დაიმახსოვროს. როცა ბოლშევიკებმა გამოათრიეს ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით, წმინდათა დავით და კონსტანტინე არგვეთელ მოწამეთა ნეშტი მოწამეთადან და ქუთაისში მოიტანეს, განადგურებას აპირებდნენ და გადაარჩინა შემდეგ ქუთაისის მუზეუმის დამაარსებელმა და დირექტორმა ტრიფონ ჯაფარიძემ და როგორც ჩანს პეტრე ჭაბუკიანი იყო ასეთი მხარე ცოდნე, ისიც დაეხმარა, მათ წაართვეს უბრალოდ და მუზეუმში წაიღეს როგორც ექსპონატი. და მოახერხეს რომ მიიღეს უკოლ ბერიძისგან, ბატონი ვახტანგის მამისგან დასტური, რომ ეს არის ისტორიული ღირებულების ნაშთი და არ გაატანეს, თორემ რიონში გადაყრას უპირებდნენ. და ვინმე პარტიული მუშაკი იდგა იქა და ლანძღავდა, ასე ვთქვა, წმინდანებს და ამხელდა სასულიერო წოდებას და სამღვდელოებას და ქრისტიანობას და რა ვიცი კიდევ რა, ანუ კარგა ხანს ეთყობა, ასე ილაპარაკა. და ეთყობა დაიღალა და გაჩერდა და გამოვიდა ხალხიდან ერთი მოხუცი წვეროსანი კაციო და კითხაო: დამთავრეთ ბატონო? იმან უთხრა: კიო, ახლა შეიძლება ვემთხვიო? კითხავ. ეს იყო ნესტორ გაგაბაძე, ბატონი დავითის მამა. ხა ხომ ცხადია, რომ ის არისო ისეთი სულელი, რომ ვერ მიმხვდარიყო რას ლაპარაკობდა ეს კაცი? ვერც იმას, რა იყო მუხტი მთელი ამ ქმედების, ხო? რაც მან გააკეთა, ეს არის ფაქტიურად მოწამეობა, ხო? არ მოკლეს იქვე. მაგრამ ხომ შეეძლოთ? მაგ ხომ არ იცოდა ეს კაცი რას გააკეთებდა და სულ არ ექნებოდა გასაგვირი მაუზერი, რომ დაეძროთ შუბლი გაეხვით ამისთვის, ან გაეგდოთ, ან ეცემათ, ან შეურაცხყოფა მიეყენებინა და მან გააკეთა პირდაპირ იმის საწინააღმდეგო, ხო? გასაგვირია, ეს არის ძველი რაინდების, ძველი მოწესეების სულისკვეთება. ამიტომ არის დავით გაგაბაძის შემოქმედება ასეთი და სხვათაშორის არა მარტო მისი. როცა მოეწყო შესანიშნავი გამოფენა მოდერნიზმი 2005 წელს, კალბატონი მეტი ჩუში მანდინო ჯოგუშულმა გააკეთეს ის კალბატონ ლიკ, არ ვიცი მისი სხვა სახელი, მამაცაშვილთან ერთად ქარვასლაში. შესანიშნავი ქართველი მუსიკოსი, მართლა მართლა ძალიან კარგი მუსიკოსი, არა ისე როგორ დღეს ყველაზე გაიძახიან გენიოსიო, მართლა შესანიშნავი მუსიკოსი. კალბატონი ეთერ მგალობიშვილი მოვიდა და მითხრა: ვის უნახავს ეს თანამედროვე ხელოვნება? სად არის თანამედროვე ხელოვნება, რომელშიც ამდენი კეთილშობილება არისო? და ეს მართლაც ასეა, იმიტომ რომ მთელი ეს ხელოვნება, თუმცა ისინი ამაზე საერთოდ ფიქრობდნენ, აი ისე რომ ეკითხა თქვენმათვის, რაინდები ხართ თუ არაო, ალბათ სიცილით მოკვდებოდნენ, მაგრამ შემთხვევითია რომ ავანგარდისტი პოეტები გადააქცია გრიგოლ რობაქიძეს გრაალის მცველებად თავის რომანში. შეიძლება არ გიყვარდეთ გრიგოლ რობაქიძე, მაგრამ სულელი ის ნამდვილად არ ყოფილა. და როცა რაღაცას ამბობდა, მას კარგად ჰქონდა მოფიქრებული რაზე და რას ამბობს.
ერთი კი შეეთკაზე კი შეეშალა, მაგრამ ეს უკვე სხვა ამბავია, უბრალოდ ვერ დაუშვა, რომ შეიძლება ნიჭიერება ასეთ სიმდაბლესთან ერთად იყოს. ასეთ დაბალ სულთან. ხო. და მგონია, რომ დავით გაგაბაძესთან და სხვებთანაც ჩვენ ამ დროინდელ ხელოვანებთან, მათ ავანგარდულობაზე უფრო მნიშვნელოვანი სწორედ ეს არის, რასაც ისინი ატარებდნენ როგორც განუმეორებელ მსოფლ განცდას. სწორედ ნებისმიერი ავანგარდულ ფორმაში განცდას, უნივერსალურისას და ღირებულისას, რაც მთავარია. ამაღლებულ ღირებულისას. ისეთი ცა, როგორც დახატა, ის რა ხატავს ცას არასდროს. და ორჯერ დახატა ცა, ერთი ეს სამშობლოზე ცა რომ არის და მარტო ცახატია და ასეთი არ არის დედამიწაზე, სხვა. ეს არის რაღაცა გასაოცარი რამ, სადაც არის დახატული მკვრივი სიფრთხე, ასე უნდა იყოს, და ეს მკვრივი სიფრთხე არის არაუბრალოდ ჰაეროვანი, კიდევ რაღაცანაირი, არ ვიცი, ესეთი მანათობელია. და იქ იმდენი ელფერია ცისფრის და მე მგონი იქ ვარდისფერიც კი ეს რაღაც საოცრებაა საერთოდ გაკეთებული, რომ არც მგონია კიდევ სხვა ასეთ სურათი სადმე არსებობდეს და სხვა შეიძლება იმ ელევატორშიც გასაოცარიცაა, სულელთ გასაოცარი. ეს ამითვე, ამ რაღაც ერთდროულად სიმკვრივე ჰაეროვნებით. აი მართლა თითქოს სამყარო დახატა, ეს ძველად როგორც ფიქრობდნენ, რომ ბროლის ცა არისო. აი რაღაცა ესეთი ძეციური ბროლია ეგ დახატული, რომ თან ეს არ ვიცი რა თვისებებისა. აი აზრებავთ ეთერი წარმართი ფილოსოფოსების რაღაცა უთხელესი ნივთიერება, რომელიც ავსებს ქვეყნიერებას. შეიძლება ეს არის ეს, რაც მან დახატა. ეს თქვაში რაღაცა, რაც მარადისობასაა ნაზიარების სრულებით და ნამდვილებით. სას დროითობა ხრება. ასე განმარტავს სხვა შეის ცის არსებას მე-19 საუკუნის პლატონიზმე, ასეა შელინგთან, ასეა სოლოვიოვთან და იქნებ ქონდა დაკითხული, რა ვიცი. ახლა სხვები როგორები არიან? აი სრულებით კონტრასტული რომ აიღოთ ელენე ახლედიანი. პირიქით, ხელოვანი ძალიან არათანაბარი. ხელოვანი, რომელსაც ასე ამბობენ, ახლა არ ვიცი, ცოდვას თუ ჩავდივარ, მაგრამ სხვები ამბობენ, მე არ, ეს ჩემი არ არის, მე არ ვიცი. ამბობენ, რომ მას ყველაზე მეტად ყველაზე სუსტი ნამუშევრები უყვარდაო. შეიძლება იმიტომ, რომ ებრალებოდა ეს არ გამოუსვლელი სურათები, ვერ გეტყვით. მაგრამ ისიც ხომ ძალიან მრავალფეროვანია. და ზოგჯერ, აი მასთან, იმისა გამო, რომ ის არ არჩევს, შესაძლოა ეს მრავალფეროვნება ყოველთვის რაღაც შემთხვევებში არ გამოსვლის ხარჯზეც იყოს. მაგრამ ის არის კონტრასტული სრულებით, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ის გადმოსცემს რაღაცა ემოციას სულ, მისი პეიზაჟი ყოველთვის ემოციაზე ლაპარაკობს, ხო? ეს ხა წახრილი ხეები, გადმოხრილი სახლები, სახურავები, რომელიც კრამიტი უცებ რაღაცა კლაკნილ ხაზად გამოისახება, ათერადებული თოვლი. მაგრამ განა შეიძლება თქვას ადამიანმა, რომ იქ არ არის რაღაცა გამშვალავი იდეა და მე მგონი მაინც გამშვალავი იდეა არის ბუნების და ყველაფრის საერთოდ განსულიერება. აი რა ვიცი, შეიძლება ეს მას ანათეს არის ვაჟაფშაველას მაგალითად, არ არის გამორიცხული. რაღაცა პანთეისტური განცდა განა იქ არ არის და განა იქ წარმართველი მაინც ყველაფერ დანახულ ჟამიერის მშვენიერება არ არის. ფიქრობ რომ კი? ესეც თლათ ის არ არის, რაც ვთქვათ მორის უტრილო, რომელსაც ზოგჯერ ადარებენ ხოლმე მის განსაკუთრებით პარიზულ ნამუშევრებს და კარგი იქნებოდა, ვინმე შეძლებოდა ბევრ უტრილოს პეიზაჟ შეადაროს ყველა ელენე ახლედიანის პარიზი და ნახოთ რა გამოვა. იქნებ უფრო გამოიკოცოს, თვალით ხედავთ ჩვენ, რომ ესე და იგივე არ არის. და იგებოდა ღირს ასე, ასო-ასო, მონას-მონას, ხაზ-ხაზ შევადაროთ, რაშია საქმე? რატომ გამოდის ასეთი განსხვავებული რაღაცეები? ეხლა შემიძლია არ გავესვენ ჩემეთი ბავშვურის დაბეჭდილება, ჩემ წერეკითხვის მასწავლებელს თინათინ თუმანიშვილს ეკიდა ოთახში ელენე ახლედიანის ნატურმორტ. მე მაშინ არ ვიცოდი არც ელენე ახლედიანთან და არაფერი, 5 წლისა ვიყავი, მაგრამ მაჯადოვებდა ეს, იმიტომ რომ იქ იყო. მერე ნახე კიდევ ეს სურათი გამოფენაზე და ახლა უკვე სხვანაირად მახსოვს. სარკმლის რაფაზე იდო წვანენ იღაბი. და იმის უკან ჩანდა პარიზული სახურავები. ისეთი გაუგებარი და რაღაცანაირი იდუმალების მატარებელი იყო ჩემთვის ეს წვანე სახე, რომელიც რატომღაც სახურავების წინ იდო, სულ იმას უყურებდი. მაგრამ იდუმალება მაშინ მართლა არის.
როგორ ახლა ელენე ახლედიანი ვერ მიხვდა რომ ეს წვანე სახე რომელიც ძალიან აშკარა სახეა და მის უკან საკმაოდ ესეთი მგვანი საკვამურები და კედლები რაღაცა უცნაურს შექმნიდა მან ეს ხომ გააკეთა აი ინდუსტრიის არ იყოს იქნებ აი ასეთ რაღაცაშია ელენე ახლედიანის ინდივიდუალობის გასაღები, აი იქნებ აი ეს იდუმალის რაღაცა საპრულს ვერ ვიტყვი, მაგრამ რაღაც სხვანაირის არ ყოველდღიურის და ყოველდღიურის შეერთებაშია ის რაც ქმნის მას როგორც მნიშვნელოვან ხატვას. ხა თქვა ლადო გუდიაშვილთან ცოტა კიდე სხვა ამბავია. ხო, გვიანი ლადო გუდიაშვილი 30-იან წლებიდან ცოტა სხვა რაღაცაა. ის სხვა გზას დაადგა, რომელიც თავიდან არ ჩანდა. თავიდან მაინც მასთან არის, მასთან აი მართლა ძალიან უცნაური შეერთება მასთანაც. ყოფით დრამატიულ, ტრაგიკულის და თან ზღაპრულის. აი თან ხომ რაღაცა ძალიან დრამატიულია ეს მისი ადრეული კინტოები, ეს მეძავი ქალები რომ ჩდებიან, ყოველთვის არის რაღაცა ისეთი, რაც ყოველთვის მაგონებდა ტიციან ტაბიძის მეარღნეები და პოეტები. აი ეს თბილისი უკვე ფიროსმანის თბილისი კი არა, როგორც ცისფერ ქუთათურმა ცისფერ ყანტელებმა და მერმინდელმა ლიტერატურამ თუნდაც გრიგოლ რობაქიძემ რომ დაინახა შეტორტმანებული მემთრალეების თბილისი. ეს არის უფრო გუდიაშვილთან. მაგრამ ის ზღაპრული ელემენტის რომ არის რაღაც უცნაური ცხენები, რომელიც თქვა ყოველდღიურს არ გავს და სამაგეროდ გავს მის მერანს რომელიც თქვა ამ ქვეყნიური ცხენი არ არის. ამ კინტოების ეთში შემულ ცხენებს კი გავს. მერე ძალიან მალე გაჩნდა მასთან ეს შველები და ჯეირნები, რომელიც აგრეთვე ხანდათ ყოფა არ არის, ხო? მასთან აი და თანაც პირობითი ფორმის გამო ეს ყოფითიც რაღაცა სხვაშია. აი რაღაცა შეიძლება ლირიკული ხდება. შეიძლება ეს არის ყოფის გალირიკულება, ყოფის ტრაგიკული ლირიკული განჭრეტა შეიძლება. მაგრამ მე მაინც გონია რომ მასთანაც მაინც ფორმის მიერ მოგვარებულობაში, თუნდაც იმაში რომ ის ყოველთვის დაუფარავად ავლენს ხაზობრივი ნახატის სილამაზეს. ესთეტიკური შესაბამისად საწყისის მძლავრ გამოვლენაში რჩება რაღაცა ისეთი, რაც წმინდა ავანგარდულობამდე არ დაიყვანება. Ну, სრულები სხვა გზას დაადგა ქეთევან მაღალაშვილი, რომელიც ხატავდა, ასე ვთქვათ, ყოველთვის ზომიერად ესეთ ნატურალურ პორტრეტებს, ის ნატურალისტი არასოდეს ყოფილა. და ესე ძალიან საინტერესოა, ისეთ მე არ ვარ მზად რომ რაღაცა ვთქვა ამაზე, იმიტომ რომ უბრალოდ არ ვიცი, მაგრამ ცოტა ხნის წინ მომხვდა ხელში ალბომი, სადაც იყო ბოლო ათწლეულების პორტრეტები, რომელიც დახატეს ინგლისის სამეფო კარის მხატვრებმა. ეს არის ბუნებრივია საგნობრივი პორტრეტები, მაგრამ რა არის იქ გასაოცარი, იცით, რომ იქ ჩანს, რომ ეს არ არის მე-19 საუკუნე. მე ვერც კი ვიტყვი, ვერ ვამბობ ამას სიტყვით, მაგრამ ხვდები რომ იქ უკვე გამოვლილია იმპრესიონიზმი, ყველაფერი გამოვლილია აბსტრაქციონიზმ, კონცეპტუალიზმის ჩათვლით. ვერ გეტყვით როგორ ჩანს ეს. ვერ გეტყვით რით, იმიტომ რომ ამას უნდა უამრავი საგნობრივი და უსაგნო გამოსახულების შედარება, რაც მე არ გამეკეთებია და არც ის სხვა სამწუხაროდ. აუცილებლად გასაკეთებელია რომ გავიგოთ რა შეასახმე. ასეთივე რამ ჩანს მაგალითად გია ბუღაძის ზოგიერთ ნამუშევარში. როცა ის მიზანდასახულად აკეთებს ასეთ ნახევრად ილუზიონისტურ ფორმას და რამდენადაც ის მას გამოწევს, სულეთი არ არის ის მე-19 საუკუნის ფორმა. და რანაირად ხვდები, რომ ეს არის ახლანდელი და იმის წინ არის დაუშვათ, რა ვიცი, გიოდე ბოისი, მე თვითონაც არ ვიცი, მაგრამ ნამდვილად ჩანს, ნამდვილად, არ ვიცი როგორ. აი ქეთო მაღალაშვილის პორტრეტებშიც უკაცრავად რომ ქეთოს ვამბობ, ასე ეძახდა ყველა და მისი ქეთევანი გაქრა ამ კრინობითი სახელის მიღმა. მე მას ისე კარგად ნამდვილად არ ვიცნობდი, რომ მას უფლება მქონდა სულ რამდენჯერ ვყავს ნანახი. რატომღაც ვაშე სულ არ გავდა თავის პორტრეტებს იმ ხრივ რომ ძალიან ხშირად იყო ხოლმე გაჯავრებული. მისურათებს რომ შეხედა ამ სრულებით ვერ წარმოედგენ, იქ ყოველთვის ისეთი სიმშვიდე და სიდარბა ისლეა. მაგრამ მასთან განა არ ჩანს რომ მან ეს ყველაფერი იცი, ის იმპრესიონისტულიც, ისეთიც, ასეთიც.
ეს აანალიზოა რა რაში ჩანს ეს. შეიძლება სწორედ იმ უცნაურ იდეალურობაში, რომელიც სტუფებს მის პორტრეტებში და რომელიც არ არის გაიდეალებული, ისინი იდეალიზირებული არ არის. მაგრამ იდეალის გამომჩენი კი არის როგორღაც, ღირებულებითის გამომჩენი. იმ ტრიოთავი ისინი იმათ, ვინც თანამედროვე ხელოვნებას სწავლობს. ეს რანაირად შეიძლება იყოს, მაგრამ ნამდვილად არის. ყველა ამბობს, ვინც მას იცნობდა, რომ ის ვერ ცხადავდა, თუ ის ადამიანში არ აღმოაჩენდა რაღაცას, რაც მისთვის ღირებულს და მნიშვნელოვანს ენათესავებოდა, რაღაცას იქნებოდა შეფარდებული აბსოლუტურ ღირებულს, ის საერთოდ ვერ აკეთებდა პორტრეტს. უბრალოდ არ შეეძლო. Ну, რამდენჯერმე გააკეთა და იმისთანავე გამოვიდა, ამას მე ვიტყვი, რატომაც მოხდა ასე. და არის კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რა თქმა უნდა, იყვნენ კიდევ, მაგრამ მე ვამბობ იმაზე, ვინც ჩვენ დღეს კარგად ვიცით. ხა მაგალითად მე ვერ ვიტყვი რა ვერაფერს დაბეჯითებით ბილანიშვილზე, რომელიც სულ ორი ნამუშევარი ვიცი, ერთი არის მოკუბისტო პორტრეტი და მეორე არის რაღაცა ესეთი რაღაცანაირი პოსტიმპრესიონისტული სატრიუმფო თაღი პარიზისა. ვერ ვაერთებ ამ სურათს, კიდე ერთი ორი ხომ გინდა ადამიანს რომ მიხვდე, რას აკეთებდა ეს ადამიანი და საით მიდიოდა სულ ახალგაზრდა გარდა ცვალა. იქ უნდა დაინახო გეზი, რომ რამეს მაინც მიხვდე. მე მაინც მგონია, რომ მისი ნამუშევრები მოსაძებნეა, მისი პარიზში იქნება. ნამდვილად მან დაუხატა, ნამდვილად ვიცი, რამდენიმე პორტრეტი ეროვნულ დემოკრატიული პარტიის იქაურ ბინას და ეს პორტრეტები მაინც ხო იქნება ვიღაცას ხო არ გადაყრიდნენ. და მოსალოდნელია, რომ კიდევ იყოს. Ну, არ ვიცი ახლა ჩვენი ვაინაჩრობით, ჩვენ არ დღემდე არ ვიცით ქართველი მხატვრების რა ნამუშევრებია იქ. არ ვიცით. და კიდევ არიან ასეთი მხატვრები, რომელიც ან სულ არ მინახავს, ან თითო-თითო ნამუშევარი და უბრალოდ არ ვიცი შენ როგორები იყო. ამიტომ ვამბობ მეოთხე მეთქი, რომელიც ჩვენ კარგად ვიცით, უფრო ზუსტად ნამუშევრები ვიცით. თორემ გააზრებული ის ჯერ არ არის დასაწყისია, ძალიან საიმედო დასაწყისი, მაგრამ ჯერჯერობით ძალიან შორია საბოლოო დასმის გამოტანისგან. ეს არის შალვა ქიქოძე, რომელიც რაღაცანაირ შუა საუკუნეების ხელოვნებისკენ გახედვას, ექსპრესიონისტულ ნიშნებს, არნუვოს ნიშნებს რაღაცანაირად ათავსებს, არაეკლექტურად, რაც აგრეთვე ძალიან უცნაურია. იქვე იქნება რაღაცა იმპრესიონისტული უცებ მონასმი გაჩნდება, რაღაც პლენერისტული უცებ. და ისევ ეს არ არის ეკლექტური რატომღაც, მაშინ როცა უნდა იყოს, მაგრამ არ არის. და ყველაფერი ეს თან კიდევ შეხამებული არის ძალიან აშკარა მორალიზმთან. დღეს მე გვახსენებათ მორალისტი, ეს არის სალანძღავი სიტყვა. მე ამას ამ აზრით არ ვიყენებ, პირიქით მგონია რომ ძალიან კარგია, მაგრამ უბრალოდ ციცით, ძალიან დიდი გაბედულება იყო საჭირო, რომ 20-იან წლებში შენ გეხატა სურათები, სადაც პირდაპირ ასე ამბობ, ეს კარგია, ეს ცუდია. და თან ეს კარგი და ცუდი ძალიან ზუსტად მისდევს იმ შეხედულებებს, რომელიც იმ დროს ახლა უგითხრათ ყველას მერგაზიარებული იყო მეთქე, ნამდვილად არ იყო ასე. სავსებით ქრისტიანულ ნორმებს მისდევს ის რაღაცები, რასაც ის ხატავს. ეს ეხამება ამ რაღაცას, თან ირონიულიც არის ხოლმე ზოგჯერ. არასდროს არ გადადის ეს ირონია ცინიზმში. სწორედ იმიტომ ალბათ, რომ ის ყოველთვის ამხელს. ამხელს რაღაცას, რაც მისთვის მიუღებელია. ან იცით როგორ, ზოგჯერ ეს რბილი ირონიაც არის. აი ეს სულელები რა შეადია, ასეთიც არის მასთან. აი მაგალითად გაზაფხული პარიზში ძალიან გავსამართ, დედა რა სულელები ხარ ბავშვებო, დაახლოებით ესეთ რამეს ეუბნება ის იქ დახატულ ადამიანებს. იმპრესიონისტული ფაქტურით, რომელიც შესაძლებელია სულ სხვა რაღაცებით, რატომ არ არის წინამდებობაში, რატომ არ არის ცუდი. მე ვერ გამიგია, მაგრამ რა ვიცი. ძალიან მნიშვნელოვანი არის ხოდაშვილი შალვა ქიქოძის სურათი, ხევსურეთი, რომელსაც ვერ ვაანალიზებთ, იმიტომ რომ მან ასეთი რამ გააკეთა. ის ხომ ბევრს წერდა, შესანიშნავი წერილებია დარჩენილი მისი, აი მართლა შესანიშნავი. ეს არის ეპისტოლოგრაფიის ნამდვილი ძეგლები, ჯერ არაჩვეულებრივი აზროვნება ჩანს იქ, ცოდნა, განათლება, ყველაფერი. მაგრამ ერთი ჩვენთვის გულის გასახეთკი რამ ჭირს. არც ერთ სიტყვას არ ამბობს თავის სურათებზე. ყველა მის სურათს აქვს პროგრამა. ზოგჯერ ჩვენ ამას მიახლოებით მაინც ხვდებით, მაგრამ ეს არის მიახლოებით და დაზუსტებით ხომ, რა ვიცით ახლა. თუ მკითხავთ, ვინ რას ამბობს და ვინ რას, ვინ სად ეძებს სიმბოლიკას და ვინ კიდევ სად. არც ერთი სიტყვა რატომ ხატავს ამ სურათს და არა სხვას, მას არ აქვს.
მაი პირდაპირ არ ვიცი როგორ მაჯავრებს ესა ვინმესთვის ეთქვა მაინცა ისინი მაინც ჩატარდნენ როგორ ჩვენს არ ვთქვა და ეს ხევსურეთის ასეთი უცნაური რამა და რატომ გამოვყავი ახლა ნუ ხა პარიზი ქართულ ხელოვნებაში გასაგები თემაა ყველამ ვიცით რომ მთელი ეს თაობა ვინც იქ იყო ხატავდა პარიზს ხევსურეთი რატო დახატა აქ ისახება კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა ქართული კულტურის, რომელიც აი ჯერ კიდევ რაფიელერის თავთან ჩნდება, შემდეგ ვაჟა-ფშაველასთან და მის ძმებთან ბრდელდება, შემდეგ დრო და დრო გაისმის ხოლმე ცისფერყანწელებთანაც სხვა შორის და მერე აი 20-30-იან წლებში პოულობს განსხეულებას ორ ერთმანეთის პირდაპირ საწინააღმდეგო დაწერილ პროზაულ ნაწარმოებში. მიხეილ ჯავახიშვილის თეთრ საყელოში და გრიგოლ რობაქიძის ენგადიში, სადაც არის ორი ხედვა. ენგადი პირდაპირ მიწიერ სამოთხეს ნიშნავს. მიხეილ ჯავახიშვილმა და გრიგოლ რობაქიძემ ერთი და იგივე მოვლენა წაწლობა აღწერეს. პოლუსურად შეფასებული. მიხეილ ჯავახიშვილის ეს არის გაუგებარი სასაცილო ცრურწმენა, რომელიც უნდა გადავარდეს. ლიტერატურულად ეს შესანიშნავად დაწერილი რომანია, მაგრამ კონცეფცია ასეთია. გრიგოლ რობაქიძისთვის ეს არის აი მართლა რაღაცა ედემის ბაღის გამონასხლეტი, რომელიც მხოლოდ შეიძლება არ გაფრთოვანებდეს. შემდეგ ეს თემა განელდა და ისევ აბრიალდა უკვე 50-იან წლების ბოლოს გურამ ჩეულიშვილის მოთხრობებში და თენგიზ მირზაშვილის სურათებში. როგორ ჩანს, ეს მართლა არის ქართველებისთვის მიწიერი სამოთხე საქართველოს მთა. ვერ ვიტყოდი რომ მე ამას ბოლომდე ვიზიარებ, მაგრამ ასე იყო. ხო, არ შეიძლება დაგვავიწყოს ამავე ჭრილში არის სერგო კლდიაშვილის სვანური ნოველები. მიქ უფრო ჰეროიკული რამ არის ხაზგასმული ჰეროი ესეთი რაღაც სხვანაირი ეპიკურობა და ეს აი ეს ხაზი თავს იჩენს დავით გაგაბაძის სვანეთის სერიაში შემდეგ ვახტანგ გონიანთან უკვე აქეთ 50-იან 60-იან წლებში ეს არის ეს აგრეთვე არის თემა რომელსაც თვალის მიდევნება უნდა კიდე ერთი მხატვარი მე ვახსენე წინაჯერზე ვალერიან სიდამონერისთავი რომელიც არ გადის თითქოს და ტრადიციული მხატვრობის ფარგლებიდან მაგრამ სხვადასხვა ფორმითა და ხერხით ეძებს სამშობლოს ხაცს მისი თემა იგივე არის რაც ყველა მხატვარს აქვს ყველა მათგანი სამშობლოს ხაცს ეძებს მის განუმეორებელ ნეს როგორც ქვეყნის როგორც ტრადიციის როგორც კულტურის და ეს არის რაც მათ ცნობიერად აქვთ გაკეთებული ეს მათ იცოდნენ რომ მათ უნდათ გამოხატონ საქართველოს როგორც ის არის და ამისთვის არიან მოწოდებული ეს მას ძალიან კარგად იცოდნენ და ქართულობა ის რაღაცა რაც მარტო ქართულ კულტურას შეუძლია უთხრას ქვეყნიერებას არა უბრალოდ კაცობრიობას ქვეყნიერებას მის შესახებ რომ ამისთვის არიან ისინი ეს მათ ну альте мозгуреба ახლა შეიძლება ხმა მაღალი სიტყვა მაგრამ ყოველ შემთხვევაში იდეათ ნამდვილად ჩამოყალიბებული აქვს ეს მხატვრები ჯერ კიდევ აი ამ 10-იან წლებში დაწყებულ გზას ადგანან და ჯერ კიდევ იმ კალაპოტში იღწვიან, როდესაც საქართველოში სულ სხვა რამ დაიწყო. 1921 წელს შემოვიდა საბჭოთა ჯარი თებერვალში. როგორც კოლა უნადირადემ დაწერა ბევრი წლის შემდეგ, ნაბიჯით ნელი ჩემოდიოდა სიგნდილი ცელით, ხო? და დაიწყო სხვანაირი ცხოვრება. Ну, როგორი იყო ეს ცხოვრება და რა მოიტანა მან? შეიძლება თავისი ამბები ჩვენ ეს რამდენადმე ვთქვით პირველ საუბარში, მაგრამ ახლა უფრო დაბეჯითებით მოგვიწევს ამაზე საუბარი და რა მოუტანა მან ხელოვნებას. რა ცვლილებები, რა გზები, რა გამოსავალები აძებნინა ქართულ ხელოვანს ახალმა დროებამ. ეს რამდენიმე, რა თქმა უნდა, საუბრის საგანი უნდა გახდეს. სამხატრო აკადემიის რადიო მელომაზე ყოველ შაბათ 3 საათზე დიმიტრი თუმანიშვილი გაგვიზიარებს თავის კრიტიკულ მოსაზრებებს 20 საუკუნის ქართული ხელოვნების შესახებ.